ცოტა წყალი ჩავაცხო. ოთხი. 100 ვიხარითო და ამ ნივთში გადავიხადეთ 29 ლარი. ეს არის, როგორც მივხვდი, წყალის ჩასასხმელი. და აი აქ. წავიდა. აბა დადე. ხო. ხო. ანუ ინსტრუქციის მიხედვით გავაკეთეთ, წყალი ჩავასხით, დაველოდეთ, თავისით გაითიშა და ვნახოთ საერთოდ მოხარშული არის თუ არა. აბა ნახე. რაღაცა ისე თანდალებს, რომ მე მგონი შიგნით არ არის მოხარშული. თოხლოა. თოხლო. ან ცილა მოხარშულია. მაგრამ გულს ვეღარ ეყო. ხო, ნუ ზოგი ესეთ კვერცხს ჭამს. ბოლომდე არ მოიხარშა რა. შეიძლება მე უფრო მეტი წყალი რო ჩავასხა და უფრო დიდ ხანს გააჩინო, შეიძლება მერე მოიხარშა. ხო, მაგრამ თავისით გაითიშა. მაგრამ როგორც რეკლამაში იყო, ისე არ ის იმ რაოდენობის წყალი ჩავასხე. მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ აი ეს რაღაცა საყვარლობა ნივთ კაცს თუ ვინმეს გამოგადგება. კაი, გავაჩუქოთ რა ყადრად. ხო, მოდი კომენტარები დაგვიწერეთ და კომენტარებიდან აგარჩევთ რენდომ პრინციპით. ხო, პროგრამა არჩევს და ვისაც ამოაგდებს, იმას ვაჩუქებთ.